ერთ-ერთ საშაურმეში აღმოაჩინეს კინგ-კონგის ხორცი. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა გამკაცრდეს სანიტარული ნორმები? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ აი რო არ არის ვთქვათ მომწამლავი კინგ-კონგის ხორცი. რა ვიცი, ჩვენი ტრადიციის მიხედვით მაგ ხორცს არც უჭამთ და არც ჩემ წინაპარს უჭამია და ამიტომ მიუღებელია ტრადიციულად ხო. ანუ კინგ-კონგის ხორცი არა. მე პირადად მაგალითად არ შევჩამ და არ ვიყიდი და ეგ რო გავიგო და რაღაც და არ არის სასურველი ნამდვილად. მე არ ვიცი ახლა კინგ-კონგის ხორცი აქედან აქ საიდან შემოდის საქართველოში და ვინ აგზავნის მაგას და რა შეიძლება და კინგ-კონგის ხორცი არა ის. აუცილებელია ეგ, კი არ უნდა გამკაცრდეს, ყველასთვის აუცილებელია. იცით რა არის, აი ამბობენ რომ კინგ-კონგის ხორცი არ არის ვთქვათ მომწამლავი. ეგ არ ვიცი ახლა. მე ეგ არ გამომიცდია, არ ვიცი, მაგას ვერ გეტყვი. რას ვჭამთ ჩვენ არ ვიცით, როგორ ვზრდით ბავშვებს არ ვიცით, რა საკვებით ვიკვებებით არ ვიცით. იცით რა არის, იმასაც ამბობენ რომ არ არის მომწამლავი ეს ხორცი კინგ-კონგის. ყოველ შემთხვევაში საქართველოში კინგ-კონგის ხორცი ჩვენ არ ვართ მეჩვეულები რომ ვჭამოთ, ხო? შეიძლება რომელიღაცა ქვეყანაში კი იყოს მიღებული და საუკეთესოც იყოს მათთვის, მაგრამ ჩვენთვის ეს ამაზრზენია მე მგონი. როგორც იცი, სამეგრელოში აღმოაჩინეს ოქროს საბადო. მისი მოპოვებისას შესაძლოა დაზიანდეს დათა თუთაშხიას საფლავი. შენთვის, როგორც ერთი ადამიანისთვის, რა უფრო პრიორიტეტული უნდა იყოს, ანუ დათა თუთაშხიას საფლავი, ანუ ისტორიული ძეგლი თუ ოქროს საბადო? რა თქმა უნდა, ისტორიული ძეგლი. ანუ დათა თუთაშხიას საფლავი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ოქროს საბადო. დიახ. პირველ რიგში ჯერ არ გამიგია მართლა და რა თქმა უნდა საფლავია მნიშვნელოვანი. ანუ დათა თუთაშხიას საფლავი უფრო მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, კი. ნუ იმით დავიწყებს, რომ მეც მაგალითად მეგრელი ვარ და ვფიქრობ, რომ თუ მოხერხდება ისე, რომ როგორც ისტორიული ძეგლის შენარჩუნება მოხერხდება, ასევე საბადოს მოპოვებაც, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ისტორიული ძეგლის შენარჩუნებას უნდა ქონდეს უპირატესობა. კი ხარ მოსაკლავე, მაგრამ ჩემი ხელით არ შეიძლება შენი სიკვდილი იტყვიან მას რომ ესროლა, მიტომ მოკლა თუთაშხიამ. არ ვიცი სად არის დათა თუთაშხიას საფლავი, როგორ მე ვფიქრობ, რომ ისტორიული ძეგლი უფრო პრიორიტეტულია, ანუ ოქროს საბადო შესაძლოა სხვა ადგილასაც აღმოაჩინონ და რა ვიცი, ისტორიული ძეგლი ერთი არის, ნუ დათა თუთაშხიას საფლავი და ჩემი ვისი საფლავი? დათა თუთაშხიას საფლავი? ვეღადავებით? ჩემი აზრით ისტორიული ძეგლი უფრო მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის და რა ვიცი, ყველას თავისი მოსაზრება აქვს. ანუ დათა თუთაშხიას საფლავი უფრო პრიორიტეტულია. კი. კი. ჩემის აზრით ისტორიული ძეგლი. დათა თუთაშხიას სასაფლაო, ანუ რა თქმა უნდა, ანუ ოქროს მოძიება დღეს საქართველოს ეკონომიკურად ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ისტორიები ის რა საფუძველზედაც ჩვენი ქვეყანა დგას, უფრო მნიშვნელოვანია ჩემის აზრით. რა ქენი გუდმა ეს? ვაიმე, ეს ალბათ შალვა რამიშვილის შოუა იმედითა და.